თბილისის და საქართველოს სხვადასხვა რეგიონის თავზე გამოჩნდა შეულფრენები, რომლებიც სიმბოლურად გამოხატავენ საქართველოს დროშას. ფერების ყვავილს გამოჩნდა ბოლოს. დედაქალაქის თავზე მოფრინავენ. I-39 და სუ-85 სამსამი. Ставили стам здесь когда уфине суста там фанцутებში და ვინახეთ ხო? კარგია. აი რუსთაველის გამზირი და ეს არის რამდენიმე ტიპის თვითფრინავი, ეს არის სუ-25, მი-24 და მი-8 ტიპის თვითფრინავები, რომლებიც გამოსახავენ საქართველოს დროშას თბილისის თავზე, ასევე დაგეგმილი არის მთელი საქართველოს მასშტაბით მისალოცი ბარათების გადმოყრა. Okay, so I'm going to be honest.